ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქციას არასამთავრობო ორგანიზაციები და სახალხო დამცველის წარმომადგენლები დააკვირდებიან. ისინი აქციაზე სპეციალური მაისურებით მივლენ, რომ მოქალაქეებმა ისინი აქციის მონაწილეებისგან განასხვავოს. რუსთაველის გამზირზე მობილიზებულია საპატრულო, პოლიციაც, გვანცა, პაპავაძე, ჩაგვერთვება. პირდაპირ ეთერში, გვანცა, თუ არის ცნობილი, სად განლაგდებიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და რა სამუშაოები ტარდება უსაფრთხოების დაცვის მიზნით? ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე ვითარება საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები აკვირდებიან და აკონტროლებენ. სულ რამდენიმე წუთის წინ რუსთაველის გამზირის მცირე ნაწილი გადაიკეტა, კერძოდ თავისუფლების მოედნიდან თბილისი მარიოტამდე. დანარჩენი მიმდებარე ტერიტორია და ქუჩებზე ჩვეულებრივად მიმდინარეობს მოძრაობა. ეს გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღო, რათა აქციის მიმდინარეობის დროს მთლიანად სატრანსპორტო მოძრაობის პარალიზება არ მომხდარიყო. დღეს ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ მთავრობის ინტერესებში შედის აქციის მიმდინარეობისას არანაირი ინციდენტი არ მოხდეს და ყველანაირი უსაფრთხოების ნორმა იყოს დაცული. ჩვენ ვართ ცივილიზებული ხალხი, ჩვენ ვსურს რომ საქართველოს ცივილიზებული სახელმწიფო და მე ვფიქრობ სწორედ მთავრობის ინტერესებშია, რომ არავითარი ექსესები ამ აქციაზე არ დაუშვას. აქციას ასევე დააკვირდებიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ აქციაზე არასამთავრობო ორგანიზაციებიდან სულ 20-30 სპეციალისტი მივა. ასევე დღევანდელ აქციაზე მოვლენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები, რომლებიც აქციის მიმდინარეობის შესახებ საბოლოო დასკვნას გამოაქვეყნებენ. ჩვენ წარმომადგენლები დაესწრებიან უშუალოდ მანიფესტაციას, დააფიქსირებენ ყველა შესაძლო დარღვევას, ხოლო ამის შემდეგ ჩვენ სპეციალურ დასკვნას, სპეციალურ განცხადებას გავავრცელებთ შესაძლო დარღვევების შესახებ, ამის შესახებ, თუ როგორ ჩაევლის ზოგადად ეს მანიფესტაცია. ჩვენ ინტერესის სფეროს წარმოადგენს, რამდენად თავისუფლად მოხდება ადამიანების მიერ საკუთარ მოსაზრებების გამოხატვა ამ აქციაზე, მათი მონაწილეობა და შესაბამისად თვითონ აქციის ორგანიზატორებს ამდენად მიეცემათ საშუალება, რომ შვიდ გარემოში წარიმართოს ეს აქცია. რაც შეეხება პოლიტპატიმრებს, დღეს ნანა კაკაბაძემ მათ შესახებ გაავრცელა განცხადება. მისი განცხადებით, დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქციაზე არც ერთი პოლიტპატიმარი არ მივა. მარც ერთი პოლიტპატიმარი არ გეგმავს ამ აქციაში მონაწილეობის მიღება. ზუსტად ვიცით, რომ ეს ღონისძიება ჩატარდება მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზნით, რომ იქ მოხდეს რაიმე პროვოკაცია, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ შეძლო ზედაპირზე ტივტივი რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და გაიხანგრძლივონ პოლიტიკური არსებობა. პოლიტპატიმრები და ჩვენი ორგანიზაცია ამაში მონაწილეობას არ მიიღებს და ასევე თხოვს ყველა იმ ადამიანს, ვის ჩვენნაირად ფიქრობს, არ მივიდნენ და არ მისცენ საშუალება ნაციონალურ მოძრაობას გამოიყენოს ჩვენი მისვლა იქ პროვოკაციისათვის. აქცია დაახლოებით 1 საათში დაიწყება რუსთაველის გამზირზე. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის რამდენიმე ჯგუფი მუშაობს ჩვენ მოვლენათა განვითარების შესახებ. ინფორმაციას მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. რუსთაველის გამზირიდან ეს იყო გვანცა პაპავაძე.